ბესიკ, ლაგვილავას წიგნის პრეზენტაცია გაიმართა ეროვნულ ბიბლიოთეკაში, აუქციონი ვინ გაყიდის ქრისტეს იუდაზე იაფად. ასე ქვია წიგნს, რომელიც ავტორმა შეკრებილ საზოგადოებას თავად წარუდგინა, ფეისბუქ რომანი პანდემიის დროსაა, შექმნილი და ცივილიზაციათა, კულტურათა და ადამიანთა შორის არსებულ ბრძოლაზე მოგვითხრობს. იქნება პრეზენტაცია რომანის, ალბათ პირველი ფეისბუქ რომანის, რომელიც დაიწერა ამ სამყაროში. ეს დაიწერა COVID-ის დროს, თუმცა მოგვიცა საშუალება, რომ ხარტეზოზე წოლით, ასე ვთქვათ, დავგემსახურებინა ამ სამყაროს წინაშე, ქონოდა გადაგვერჩინა სამყარო. აი სწორედ მაშინ დაიწყო ამ რომანის წერა. თავიდან ცოტა, ასე ვთქვათ, ხასიათი ჰქონდა უფრო იუმორის, მაგრამ შემდგომ როცა დავინახე, რომ რამდენიმე სააგენტომ გააზიარა ამ რომანის ის ნაწილები, რომელსაც ნაწილ-ნაწილ წერდი, მაშინ გადავწყვიტე, რომ ცოტა სერიოზულად მომეკიდა ხელი.